რუსეთის სპეც-სამსახურების მიერ პროვოცირებული ფაქტი ასე აფასებენ მმართველ გუნდში ხიზრი ალდამოვის ჩეჩნეთში დაბრუნებას. არგუმენტად ნუგზარ წიკლაურს ალდამოვის განცხადების ის ნაწყვეტი მოჰყავს, სადაც ის პრესიდენტ სააკაშვილზე საუბრობს და ამბობს, რომ მის ხელისუფლებაში ყოფნამდე საქართველოში არ დაბრუნდება. დეპუტატი არ გამორიცხავს, რომ წლების განმავლობაში რუსეთის პოლიტიკის შესახებ უარყოფითი აზრის მქონე ალდამოვზე ზეწოლაც კი განხორციელდა. შეგახსენებთ, რომ ალდამოვი ჩეჩნეთში ჩავიდა და რამზან კადიროვს ასევე ადგილობრივ მოსახლეობას პატიებას თხოვა. ბოლო წლებში ჩეჩნეთში მიმდინარე პოზიტიურ ძვრებზე ინფორმაცია ეს ვიღებდი. მე მსურს დარჩენილი ცხოვრება სწორედ აქ გავატარო, განაცხადა ალდამოვმა. როდესაც ადამიანი ამ ტიპის განცხადებას აკეთებს და ხას უსვამს მთელ თავის წარსულს, რა თქმა უნდა, იბადება კითხვები, თუ რა მოტივაცია შეიძლება ამოძრავებდეს ასეთ ტიპის განცხადებებისათვის. ხოლო იმ პასაჟმა, სადაც ის ამბობს, რომ საქართველოში არ დაბრუნდება, სანამ პრეზიდენტი არის მიხეილ სააკაშვილი, უკვე ფარდა ახადა მთლიანად, თუ ვის მიერ არის დაგეგმილი ეს პროპაგანდისტული აქცია.